საერთოდ არაფრით არ შეიძლება ის, რომ მოსახლეობა რომ მიდის არჩევნებზე და ერთი და იგივე რაღაცა გამოგონილი სცენარისთვის უწევს ხმის მიცემა, ეგ არ შეიძლება. შენ უნდა იბრძოლო იმისთვის, რომ ადამიანი რომ მიდის საარჩევნო ყუთთან, იქ ქონდეს საშუალება ცოტა ჯანსაღი მიმართულებისთვის მისცეს ხმა. მაგისთვის უნდა იბრძოლო. რა თქმა უნდა, მაგას დაუპირისპირდებიან ორივე, ვინც უკვე მოკალათებულია. ეგ არის მნიშვნელოვანი, რომ ხალხს მაგისი საშუალება, მაგისი შესაძლებლობა ქონდეს. რომ იხვალ იქ წარმოდგენილი ისეთი ძალებია, რომ ყველა ერთმანეთზე უარესია, ეგ ხო სიკეთეა, აი გარკვეული ფორმის სიკეთეა, რომ იმის საშუალება რო გაქვს, რომ მაგას არ მიცე ხმა. ხო არ შეიძლება რომ ვიღაცას მიცა ხმა, იმან გაყლიფა ქვეყანა, რაღაცა უბედური კანონები შემოაგდო რა. მაგისთვის ხმა რატო უნდა ქონდეს მიცემული? აი იმის საშუალება რო გაქვს, რომ ვისაც მიეცი ხმა, იმას კარგის მეტი არა. შენ ვისაც ლეგიტიმაცია მიეცი, იმას კაის მეტი არაფერი არ აქვს გაკეთებული. ეგრე ხო ჯობია, არა?